დავით არახველიძე აზერბაიჯანში ვიზიტის ფარგლებში დევნილთა კომპაქტურ დასახლებებს ესტუმრა და მათთვის აშენებული ახალი შენობები დაათვალიერა. დევნილთა მინისტრმა შახიდების ახალი დასახლებაც მოინახულა. აზერბაიჯანის ხელისუფლებამ დევნილთათვის 78 ახალი კეთილმოწყობილი დასახლება ააშენა. ფართები იძულებით გადაადგილებულებს დროებით სარგებლობაში გადაეცემათ. საქართველოსგან განსხვავებით მეზობელ აზერბაიჯანში დევნილთა სამინისტრო არ არსებობს. ამ მიმართულებას დევნილთა სახელმწიფო კომიტეტი კურირებს, რომლის ბიუჯეტი წელიწადში 600 მილიონი ევროა. აზერბაიჯანში აგებულია ასეთი 78 მიკროქალაქი, რაშიდაც აზერბაიჯანის ხელისუფლებამ სხვადასხვა წყაროებიდან მოკრეფილი 5 მილიარდზე მეტი დოლარის ეკვივალენტი დახარჯა. თუმცა ბოლომდე ეს პრობლემა აქაც გადაწყვეტილი არ არის. საკითხები არის მსგავსი ჩვენი პრობლემებისა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია საქართველოში, თუმცა აზერბაიჯანს ამ მხრივ აქვს ძალიან სერიოზული გარღვევა გაკეთებული, წინ გადადგმული სერიოზული ნაბიჯები და მათი გამოცდილება, მათი ნაკეთების საქმეები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. 1992-93 წლებში მთიანი ყარაბაღის კონფლიქტისას ამ ტერიტორიაზე მსხურებ მილიონამდე ადამიანს იძულების წესით მოუწია მშობლიური საცხოვრებელი ადგილის დატოვება. ეტაპობრივად 78 მიკროქალაქი ავაშენეთ, თუმცა პრობლემა ჯერ კიდევ არ არის მოგვარებული. დევნილთა ნაწილი ისევ კომპაქტურ ცენტრში რჩება. რაც შეეხება ახალ დასახლებებს, ის საკმაოდ კომფორტულია, თუმცა დევნილებს მხოლოდ დროებით სარგებლობაში გადაეცემათ.